პირველი არხის გენერალური დირექტორი, მარეგულირებელი ორგანოების ევროპული პლატფორმის EPRA ფორუმის სპიკერია. დინატინ ბერძენიშვილი ფორუმზე თემატური სესიის მედია და ინფორმაცია საზოგადოებრივი სიკეთისთვის ფარგლებში წარსდგა. მან საზოგადოებრივი მაუწყებლების მდგრადი განვითარების მნიშვნელობაზე, ციფრული ტრანსფორმაციის გამოწვევებზე და ინტელექტუალური საკუთრების ქონის უპირატესობაზე გაამახვილა ყურადღება. სესიას, რომელიც მოიცავდა დისკუსიას, თუ როგორ უნდა დაუჭირონ მხარი მარეგულირებლებმა საზოგადოებრივ მაუწყებლებს დამოუკიდებლობისა და მდგრადობის შესანარჩუნებლად, მარეგულირებელი ორგანოების ევროპული პლატფორმის ვიცე-პრეზიდენტი და ამავდროულად ნორვეგიის მედია საშუალებების მართვის სააგენტოს გენერალური დირექტორი ხელმძღვანელობდა. ფორუმს ნორვეგიის მედია საშუალებების მართვის სააგენტო მასპინძლობს და 52 წევრი მარეგულირებლის 160-მდე წევრს, მუდმივ დამკვირვებლებს, მედია ექსპერტებს, ევროპის საბჭოს, ევროკომისიისა და ევროპის საზოგადოებრივი მაუწყებლების წარმომადგენლებს აერთიანებს. ისინი განიხილავენ ევროპაში აუდიოვიზუალური მედიის რეგულირების აქტუალურ საკითხებს.